Have him. I mean, I didn't invite him, no. More difficult. მიმაჩნია, რომ რუსეთ-უკრაინის საკითხი გაცილებით უფრო რთულადაა. ვფიქრობ, რომ უკრაინისთვის რუსეთის ტერიტორიაზე 200 მილის მანძილზე რაკეტების გაშვების უფლება არ უნდა მიეცათ. ჩემი აზრით, ეს არასწორი გადაწყვეტილება იყო. ამან საქმეში ჩრდილოეთი კორეა ჩართო. მე ერთადერთი ვარ, ვისაც მასთან კარგი ურთიერთობა მაქვს. თუმცა ამ გადაწყვეტილებას ბევრი ცუდი შედეგი მოჰყვა. ვფიქრობ, რომ ამის საშუალება არ უნდა მიეცათ. განსაკუთრებით ჩემს ძალაუფლებაში მოსვლამდე რამდენიმე კვირით ადრე. რატომ არ მკითხეს მე რას ვფიქრობდი? მე ამას არ დავთანხმდებოდი. What should რა დათმობაზე უნდა წავიდეს პრეზიდენტი ზელენსკი, რომ ომი დასრულდეს? He should be prepared to make it. ზელენსკი გარიგებისთვის მზად უნდა იყოს. უნდა შედგეს გარიგება. ძალიან ბევრი ადამიანი იღუპება. ეს არის ომი. შეთანხმება აუცილებელია. ამისთვის პუტინიც მზად უნდა იყოს. მე რომ პრეზიდენტი ვყოფილიყავი, პუტინი უკრაინაში არ შევიდოდა. მე რომ პრეზიდენტი ვყოფილიყავი, არც ინფლაცია გვექნებოდა, ნავთობის ფასები კი უფრო დაბალი იქნებოდა. მე პუტინთან კარგი ურთიერთობა მქონდა. Russia hoax.